წალკის მუნიციპალიტეტში სოფელ დაშბაში დაცულ ტერიტორიაზე პირველი ინფრასტრუქტურული პროექტი KASS LAND-მა გაიხსნა. KASS LAND-მა ებრაული კომპანია KASS ჯგუფის პროექტია, რომელიც საერთაშორისო კერძო ინვესტიციით მრავალფეროვანი ეკოტურისტული სივრცის მოწყობას გულისხმობს. პროექტის სავიზიტო ბარათია 240 მეტრის სიმაღლეზე წალკის კანიონის თავზე გადაჭიმული 240 მეტრის სიგრძის მინის ბრილიანტის ხიდი, რომლის შუაგულშიც კაფე-ბარია განთავსებული. ბრილიანტის ხიდი სრულ სინთეშია გარემოსთან და იძლევა 360 გრადუსიანი ხედვის არეალს დაუბიწყარი შეგრძნებებისთვის. ამავდროულად აკმაყოფილებს უმაღლესი დონის უსაფრთხოების სტანდარტებს. ჩვენი მთავრობისთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენი ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვა-შენარჩუნება და ამავე დროს ეკოტურიზმის საერთაშორისო სტანდარტებით განვითარება. და სწორედ ეს არაჩვეულებრივი უნიკალური ადგილი არის ამის ნათელი მაგალითი. თუ როგორ მოხდა შერწყმა ერთის მხრივ დაცვა ჩვენი მემკვიდრეობის და მეორის მხრივ ასეთი თანამედროვე მსოფლიო დონის, მე ვიტყოდი, მსოფლიო დონის ინფრასტრუქტურის განვითარება. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გვახარებს, გვიხარია რომ ამ პროექტი დაინტერესდა ჩვენი მეგობარი სახელმწიფო ისრაელი და ებრაული კომპანია. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო მათ ასეთი მნიშვნელოვანი ინვესტიციის განხორციელებისთვის. ბრილიანტის ფორმის კაფე-ბარი ყველაზე მაღალი რესტორნის სტატუსით გინესის წიგნში შევა, ამისთვის საჭირო პროცედურები კი წლის ბოლომდე დასრულდება. კაფე-ბარის გარდა ტერიტორიაზე მდებარეობს პრემიუმ ხარისხის სასტუმრო კომპლექსი კოტეჯებით, ასევე ვიზიტორთა ცენტრი, რესტორანი, საცურაო აუზი, 1800 მეტრიანი გზა ჩანჩქერამდე მისასვლელად, განსაცვიფრებელი ხედები, საკემპინგი ადგილები და სხვა მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა. თუმცა როგორც კომპანიაში აცხადებენ, ეს ინვესტიციის მხოლოდ პირველი ეტაპია, მომდევნო წლებში კი ადგილზე მასშტაბური აკვაპარკი და დამატებით 200 ვილა აშენდება. გაიხსნა გრანდიოზული პროექტი და მართლა საამაყო, დარწმუნებული ვარ, ეს პროექტი იქნება არამარტო ჩვენი წალკის, არამედ ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათი მსოფლიო მასშტაბით. დია ხასია, ნამდვილად დღეს გავაჟღერეთ ეს სიახლე. ჩვენ გავიარეთ უკვე რამდენიმე პროცედურა და უკვე ბოლო ეტაპზე ვართ და ეს უნიკალური ნაგებობა, კერძოდ ხიდზე დაკიდებული ბრილიანტის ეს შუშის კაფე-ბარი, რესტორანი, რანი როგორც ყველაზე მაღალი დაკიდებული ამ ხიდზე გახდება გინესების რეკორდების წიგნში შეტანი ერთ-ერთი ნაგებობა. ჩვენ ვაგრძელებთ ინვესტიციას, რამდენიმე მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება ჩვენს მიმდებარე ტერიტორიაზე და ჩვენ ავაშენებთ უკვე ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ და მასშტაბურ დახურული ტიპის აკვაპარკს და დამატებით 200 ვილას. აღსანიშნავია, რომ პროექტი თბილისის მხარდაჭერით განხორციელდა. KASS LAND-მის ჯამური ინვესტიცია 120 მილიონ ლარს შეადგენს, საიდანაც თბილისის თანამონაწილეობა აწარმოებს საქართველოს პროექტის ფარგლებში 10 მილიონ ლარს შეადგენს. კომპანიაში აცხადებენ, რომ რეგიონული განვითარების მიმართულებით თბილისის მიმდინარე პორტფელი 373 მილიონ ლარის დაფინანსებას შეადგენს, რაც ბაზრის 45%-იან ძილს ნიშნავს. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თბილისის მხარდაჭერით ქვეყნის მასშტაბით 44 სასტუმრო გაიხსნა. ეს არის ძალიან განსაკუთრებული პროექტი და მნიშვნელოვანი პროექტი, რადგან ამ ხარეში, ამ ძალიან ლამაზ ხარეში პირველი ესეთი მასშტაბური ტურისტული კომპლექსი აშენდა, რომელიც ითვალისწინებს როგორც სხვადასხვა ტურისტების და სხვადასხვა ტურისტული ინტერესების მქონე ადამიანების მომსახურებას, ასევე დასაქმებას. თბილისის მონაწილეობა KASS ჯგუფთან ერთად არის 10 მილიონი ლარი. ჩვენ განახორციელეთ ეს პროექტი აწარმოებს საქართველოს ფარგლებში და ეს არ არის დასასრული კიდე მაღალი კლასის სასტუმროს აშენება იგეგმება, რაც ასევე თბილისის მხარდაჭერა გაგრძელდება. რეგიონში ტურიზმის განვითარება განსაკუთრებული პრიორიტეტია ჩვენთვის და ბოლო პერიოდში უფრო მეტიც და შეინიშნება ვიდრე ცენტრალურ ქალაქებში. KASS LAND-მა ვიზიტორებისთვის 15 ივნისიდან გაიხსნება კომპანიაში. ვარაუდობენ, რომ პირველ წელს დამთვალიერებლების რიცხვი 450 000-ს გადააჭარბებს.